სახელმწიფო კონტროლის პალატამ გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილი სამართალ დარღვევის სუბიექტად განსაზღვრა და ოქმების სასამართლოს გადაუგზავნა. მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით საქმე ეხება ამ მრჩეულთა მასობრივად და უსასყიდლოდ ათეულათასობით სატელიტური ანტენების დარიგებას და ავტომანქანების შეღავათიანი მომსახურების ფაქტებს. საუბარია ბურთზე, ელიტაბურთსა და გლობალ კონსალტინგზე. ოქმები უკვე გადაეგზავნა სასამართლოს. კოალიცია ქართულოცნებაში აცხადება, რომ კონტროლის პალატის გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილის დაშჯის მცდელობაა და პალატის განცხადებაში მოყვანილი ფაქტების სიმართლეს არ შეესაბამება. დღეს ვრცელდება ნაწყვეტი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან, სადაც ის აცხადებს, რომ დაშინებით ხელისუფლება თავის მიზანს ვერ მიაღწევს და ქუთაისში დაგმილი აქცია თბილისზე არანაკლებ მასშტაბური იქნება. ქუთაისს ვერ ეყოფა ერთი შენობა და ქუთაისს ვერ ააღორძინებ ერთი პარლამენტიც. ქუთაისს ჭირდება კომპლექსური მიდგომა, იმერეთს და მთელ საქართველოსაც თუ გნებავთ, ჭირდება კომპლექსური მიდგომა და ესეთი პიარ კამპანიებით, რომ ერთ შენობას იქ მიაწებებს და მეორეს იქ გაღებავს, ამით ქვეყანას არ ეშველება და ამ პიარ კამპანიებით და სიცრუის მანქანით ხალხი ვერ გამოვა ამ გაჭირვებიდან. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგად გაწერილი გეგმა. საერთოდ იმერეთსა და ქუთაისზე განსაკუთრებით, რომ ქუთაისი უნდა აღორძინდეს. ჩვენ გვაქვს უდიდესი ისტორია და თუ გნებავთ, დღეს თბილისსაც გავეჯიბროთ ქუთაისლები, რომ არანაკლები მუხტი მივიტანოთ და მოვიდეთ და ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ძლიერი ხალხი ვართ. ჩვენ ერთად ვართ. ერთად დგომა დღეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ბევრს ნიშნავს თითოეულ ჩვენთაგანისათვის, რომ ჩვენ არა ვართ მარტონი და უფრო მეტს ნიშნავს მათთვის, ვისაც რეალობა აქვთ დაკარგული და გონიათ, რომ ქართველებს არ შეუძლიათ გაერთიანება. და კიდევ ერთი საგანგებო განცხადება, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნება ავრცელებს, მე სრულად გაგაცნობთ ამ ვრცელ განცხადებას. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის ვიზიტის დასრულებისთანავე საქართველოს ხელისუფლებამ განახორციელა მთელი რიგი უკანონო მოქმედებები, რის შედეგადაც ქვეყანაში შექმნილი, ისედაც მძიმე პოლიტიკური და სამართლებრივი მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარეს და ქართული ოცნების წარმომადგენლების მიმართ განხორციელებული რეპრესიული ღონისძიებები აშკარა პოლიტიკური ანგარიშწორების ნიშნებს ატარებს და სახიფათო ტენდენციას იძენს. სამგვარი ტენდენციები განსაკუთრებით თვალშისაცემია მაღალი რანგის სტუმრების ვიზიტების შემდეგ. პირველი, 2012 წლის 7 ივნის ქუთაისში დააპატიმრეს რამდენიმე ახალგაზრდა იმ მოტივით, რომ თითქოს ისინი ქართული ოცნების სახელით ამ მრჩევლების მოსყიდვას ახორციელებდნენ. ამასთანავე სამი ახალგაზრდის მიერ ტელევიზიით გაკეთებული განცხადების გამო, მიუხედავად იმისა, რომ განცხადებებთან ყოველგვარი კავშირი კატეგორიულად უარყო პოლიტიკურმა კოალიციამ, სამართალ დამცველებმა დაკითხვებზე დაიბარეს ათეულობით ჩვენი მომხრე და აქტივისტი იმერეთის რეგიონში. მეორე, 2012 წლის 4 ივნის პოლიტიკურმა პარტიამ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კონტროლის პალატისგან მიიღო ულტიმატუმი, რომ 5 დღის ვადაში გადაურიცხოს შეპესე მენეჯმენტ სერვის დაახლოებით 900,000 ლარი, რომელიც ამ უკანასკნელმა თითქოს უკანონო შემოწირულობის სახით გადასცა პოლიტიკურ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს. რეალურად მსგავსი დარღვევა შეუძლებელია მომხდარიყო, ვინაიდან პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ოქში მითითებულ დროს საერთოდ არ არსებობდა და არავითარი სახელ შეკრულება ურთიერთობა ორ სუბიექტ შორის არ არსებობს. მესამე, 2012 წლის 6 ივნის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ შეპესე სტერეო პლუს ამ უკანასკნელის კუთვნილი რადიო სიხშირეებით სარგებლობის ლიცენზიის პირობების დარღვევაში დაადანაშაულა და აუკრძალა ახლად შექმნილი დამოუკიდებელი სამაუწყებლო კომპანიის მეცხრე არხის სიგნალის გადაცემა, რითიც უხეშად ხელყო საქართველოს კონსტიტუციით და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლით გარანტირებული ინფორმაციის მიღება, გავრცელების უფლება და გამოხატვის თავისუფლება. მეოთხე, 2012 წლის 7 ივნის საქართველოს კონტროლის პალატამ გამოსცა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომლითაც სასამართლოს მიმართ ფიზიკური პირი ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმების მოთხოვნით ამ უკანასკნელის მიერ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სასარგებლოდ თითქოს და დაახლოებით 15,000,000 ლარის ოდენობის უკანონო შემოწირულობის განხორციელების გამო. ბრალდება ემყარება სრულიად დაუსაბუთებელ გამოგონილ ფაქტებს, რომელთა დამადასტურებელი მტკიცებულებები არ არსებობს. გამოგონილი სამართალდარღვევისთვის ბიძინა ივანიშვილს დაახლოებით 15,000,000 ლარი დაჯარიმება ემუქრება. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი მოვლენა დროის მოკლე პერიოდში 3 დღის განმავლობაში მოხდა, რაც გვაფიქრებინებს, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების მიმართ გრძელდება სისტემური წინასწარ დაგეგმილი ბინძური კამპანია, რომლის საბოლოო მიზანიც 7 ივნის ხელისუფლებასთან დაახლოებული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა საჯაროდ განაცხადა, შეითითხნოს საქმე და შეექმნას საკმარისი მტკიცებულებები ბიძინა ივანიშვილისა და კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო პროცესისაგან ჩამოსაშორებლად, ნათქვამია ქართული ოცნების განცხადებაში.